დარღვევის შემთხვევაში მაღალია ნაწლავთა ინფექციის რისკები, აქტიურდება ტკიპები და კოღოები, წერებისაგან თავის დასაცავად სპეციალისტები რეპელენტების გამოყენებას გვირჩევენ. Ხაროთ გძელდება და არსად არ წასულა, ეს არის წითელა, ბავშვი თუ არ არის აცრილი აცრან, ეხება განსაკუთრებით უფროსებს ეს აცრა, განსაკუთრებით იმას, ვინც დაორსულებას აპირებს, ტიპები არიან გააქტიურებები, არსებობს უკვე სპეციალური რეპელენტები, რომელიც შეიძლება წაუშვათ ბავშვებს. აზიური ფაროსანა საწინააღმდეგო სამუშაოები დასავლეთ საქართველოში უკვე დაიწყო, საყენე ფართობების დამუშავება აბაშის მუნიციპალიტეტში.